2.35. ანუ შემოკლებული გამრავლების ფორმულებით უნდა გავხსნათ x + 1, x - 1-ზე რისი ტოლია. აქ ვიყენებთ a - b გამრავლებული a + b-ზე არის a კვადრატს მინუს b კვადრატი. აქ x + 1 გამრავლებული გვაქვს x - 1-ზე. ანუ a-ს მაგივრად x გვიწერია, b-ს მაგივრად 1 გვიწერია. ამიტომ იქნება x-ის კვადრატს მინუს 1-ის კვადრატი. ანუ x კვადრატს მინუს 1. A-ს პლუს 3b, a-ს მინუს 3b. ესეც იგივე a კვადრატს მინუს b კვადრატის ფორმულაა, a-ს მაგივრად a გვიწერია, b-ს მაგივრად 3b გვიწერია. ანუ იქნება a-ს კვადრატს მინუს 3b კვადრატში. A-ს კვადრატი a კვადრატი, 3b კვადრატში, კვადრატში 3 ცუ დავიყვანოთ არის 9b კვადრატი. ანუ მივიღეთ a კვადრატს მინუს 9b კვადრატი. 1 პლუს a, 1 მინუს a-ზე. ესეც a მინუს b, a პლუს b-ზე არის, ან a პლუს b, a მინუს b-ზე, სულ ერთი და იგივეა. არის a-ს მაგივრად 1 გვიწერია, b-ს მაგივრად a გვიწერია. 1-ის კვადრატს მინუს a კვადრატში. 1-ის კვადრატი 1-ია, მივიღეთ 1-ს მინუს a კვადრატი. 2m-ს მინუს 3n, 3n-ს პლუს 2m. ესეც იგივეა a მინუს b, a პლუს b-ზეა. მოდი 2m-ს და 3n-ს ადგილები რო შევუცვალოთ, შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება, მივიღებთ ზუსტად იგივე ფორმულას. A-ს მაგივრად არის 2m, b-ს მაგივრად არის 3n. ანუ იქნება 2m-ის კვადრატს მინუს 3n კვადრატში. 2m რო კვადრატში ავიყვანოთ, 2-ის კვადრატი 4-ია, m კვადრატი m კვადრატია, 3-ის კვადრატი 9, n კვადრატი n კვადრატია. მივიღეთ 4m კვადრატს მინუს 9n კვადრატი..